მოგესალმებით, ყველას. Usmen Tarda Idardos და ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი. Takostan ertsad დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ჯეოპლანეტი. დღეს ქვე სტუმრა, ესე იგი მუსიკალური პროდიუსერი, კომპოზიტორი, არანჟირების ავტორი, მიქს და მასტერინგის ინჟინერი ბატონი ედიშერ ლომაძე და ასევე მომღერალი ნანუკა გიორგობიანი. მოგესალმებით, მივესალმები დღევანდელ ჩვენ სტუმრებს. მეც ასევე მოგესალმებით. დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მობრძანებისთვის. მე როგორც ვიცი, ბათუმიდან ჩამობრძანდით. ძალიან მიხარია, ანუ შეიქმნა ახალი სიმღერა, რომელთაც ჯეოპლანეტი გვესტუმრა. და რა ხდება ზოგადად თქვენსკენ, საინტერესო, კარგი, სანამ ახალ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, რა სიახლეებია და ასე შემდეგ. ნანუკა გვეთქვა ჩვენკენ ძალიან კაი ამბებია. კარგია. კარგი გეგმები გვაქვს სამომავლო. მუშაობთ პროექტზე, რომლის პრეზენტაციაც გვექნება გერმანიაში და შემდეგ ჩამოვიტანთ ამ პროექტს საქართველოში. ვაპირებთ ასევე ვინ გახლავთ აი პროდიუსერი აი ამ ყველაფრის, აი ამ პროექტის, რომელზეც არის საუბარი, რომელიც მზადდება გერმანიაში. ამაზე მუშაობს ედიშერი თავიდან ბოლომდე, ანუ და რატომ ხდება გერმანიაში ამ ყველაფრის გაკეთება და არა საქართველოში? ლოგიკური კითხვა. ასე თქვა, სპეციალურად არ დაგვიგეგმი ეგრე. Ну, მომავალ წელს გვაქვს მიწვევა საერთაშორისო ფესტივალზე და ეგიდან გამომდინარე ანუ 10 წლის სრულდება ჯგუფი, საიბილეო წელია და ანუ გადავწყვიტეთ, რომ პროექტის პრეზენტაცია საერთაშორისო ფესტივალზე მოხდეს გერმანიაში და შემდეგ უკვე აქ გვინდა გავაკეთოთ ანუ ამ პროგრამის პრეზენტაცია საქართველოში. და აი როგორი სახის პროგრამაზე არის საუბარი, რამდენი სიმღერისგან შედგება ეს პროგრამა, ვინ მუშაობს ამ სიმღერებზე? ანუ კლიანად იქნება საავტორო აბსოლუტურად განსხვავებულ ჟანრში, რაც ანუ რაც აგამიყოფილა ამ 10 წლის განმავლობაში, რომ სრულიად განსხვავებული იქნება. დიახ, აი საერთოდ განსხვავებული. გვინდა რომ რაღაცა სიახლე შევიტანოთ, მოკლედ, და რა ვიცი, ძალიან საინტერესო პროექტი იქნება, დარწმუნებული ვარ, დაწყებული გვაქვს უკვე მუშაობა. რამდენ სიმღერას მოიცავს ეს ახალი პროექტი? Ну, პროექტი დაახლოებით იქნება, ასე ვთქვათ, დაახლოებით 120-წუთიანი, 1:30, ანუ საუბარი დაახლოებით 18-20 კომპოზიციაზე. რაღაც გარკვეული ნაწილი უკვე შექმნილია, გაკეთებულია. გარკვეული ნაწილი შეიძლება ითქვას დაახლოებით 1-20%, იმიტომ რომ ფაქტიურად ახლა ვიწყებთ მუშაობას და 7-8 თვის განმავლობაში და ხოთეს ამ პროექტის ასე ვთქვათ დამუშავება. Ну იქ როგორც ანუ არ გამოირიცხება სტუდიური სესიებიც, ასევე ჩაულობრივად ლაივში მუშაობა, ანუ ცოცხლად და აქედან გამომდინარე ჟანრობრივად გვინდა ასე ვთქვათ საინტერესო იმ ხრივ შევქნათ, რომ მაინც დაეფუძნება ეს ყველაფერი ჩვენ ქართული ეროვნულ ფოლკლორს. ასევე იქნება ჟანრობრივად სხვადასხვა ჟანრების რაღაცა ნაზავი იქნება, ხო, აი ყოველ სინთეზი. წინასწარ ცოტა მითო მირთულდება საუბარი, რომ ახლა დავიწყეთ ფაქტიურად და ამ პროექტზე მიდის მუშაობა და ნუ რა თქმა უნდა, მაგრამ რა თქმა უნდა იდეა ვიცით, აზრი ვიცით, რა უნდა გავაკეთოთ. დიახ, რა თქმა უნდა, რას ვაკეთებ, რისკენ მივდივართ. ეხლა თქვენი წარდგენის დროს, ანუ კომპოზიტორი, არანჟირების ავტორი, ნუ ყველაფერი თქვენ ხართ ანუ ამ პროექტის, ხო, როგორც მე მივხვდი, იმიტომ რომ აქ იყო საუბარი საავტორო სიმღერებზე და ნუ ეს 18 იქნება, 20 სიმღერა იქნება, ანუ ამ 20-ვე საავტორი კომპოზიტორი იქნება თქვენ, ხო? და თქვენ მუშაობთ ამ ყველაფერზე. დიახ, რა თქმა უნდა, ეს ჯგუფი ჩამოყალიბების დღიდან, ასე ვთქვათ, ფაქტიურად მე
მიწევდა. ანუ 10 წლის განმავლობაში. ყველაფრის კეთ. მე დარწმუნებული ვარ, ჯგუფში იქნებოდა რაღაც გარკვეული ცვლილებები, ხო? კი რა, რა თქმა უნდა, ჩვენ ჯგუფში ძალიან ბევრი ცნობილი ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსები იყვნენ და იმის და მიხედვით რაღაც შემიშემდა ჩამოთვალ ნიკო ბერიძე, გიორგი ბერიძე, თეო ჩიტიშვილი, ლუკა ზაქარიაძე, მიშო სულუხია. ეს ადამიანები ახლა უკვე სოლო კარიერას აგრძელებენ, ასე ასე ვთქვათ, ხო, სოლო კარიერას აგრძელებენ და ეკედან გამომდინარე უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ ჟანრობრივადაც რო დავიწყეთ თავიდან მუშაობა, ანუ ქართულ ფოლკლორზე ასე ვთქვათ სინთეზი იყო და მაგრამ ცოტა უფრო მძიმე მუსიკას უკრავდი და დასაწყისში. კი, დაგეთახვებით. ხო და გადმოვრთა ჩემზე მოკლედ თელი ბე.